მდებარეობს ბათუმს. დღეს მერი ეყოლება საქართველოს ისტორიაში პირველად დღეს მერებისა და გამგებლების არჩევნების მეორე ტური მიმდინარეობს. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგად 8 ქალაქის მერს და 13 მუნიციპალიტეტის გამგებელს აირჩევენ. აჭარაში მეორე ტური ბათუმში, ხულოსა და ქობულეთში ტარდება. საქართველოს მასშტაბით მერის არჩევნების მეორე ტურში მოსახლეობის აქტივობა ბათუმში ყველაზე დაბალია. ცესკოს ოფიციალური მონაცემებით 3 საათისთვის ბათუმის 100 თუბანზე არჩევანი 22,592 ბათუმელმა დააფიქსირა, რაც საერთო ამომრჩეველთა 17%-ს შეადგენს. კახაბერ ჯაიანის ინფორმაციით პირველ ტურში 15 ივნის გამართულ არჩევნებზე 3 საათის მონაცემებით 5%-ით მეტი ადამიანი იყო მისული. ეს არის დაახლოებით 17%, რაც შეეხება 15 ივნისის არჩევნებს პირველ ტურს, ამ დროისთვის 3 საათისთვის იყო მოსული 31,556 ამომრჩეველი, ეს არის დაახლოებით 23%, სხვაობა არის 6%-ამდე, ანუ ნაკლებია აქტივობა. შეიძლება ითქვას, რომ საშუალოდ დაბალი აქტივობა.